მოგესალმებით, მე ვარ გიორგი სარაშვილი და თქვენ უყურებთ განსხვავებულ ვიდეოს. Morgi Toyota-ს გარბენი არის, ახალი ავტომობილები ჩამოიყვანეს, ესენი არის Toyota Corolla და Toyota Corolla Cross-ი, აი იქ დგას, აქედან ჩანს ჩვენი აიმიდან. Დღეს დავბინავდით სასტუმროში, ხვალ არის პრეზენტაცია, მეც არ მინახავს ეს ავტომობილები და ყველაფერს აგვიხსნიან, რა მანქანებია, ჩვენს დეტალურად გავივლით, მაგრამ უნდა შეგახსენოთ, რომ ესეთი გარბენები თქვენ იცით, წინა ვიდეოები ნანახი გაქვთ, თვლად ბოლომდე უხეშტეს დრაივი არ გამოდის ხოლმე. Toyota Caucasia გვაძლევს ხოლმე საშუალებას, რომ ეს ახალი ავტომობილები ჩვენთან ერთად წარადგინოს და მე მეძლევა ხოლმე პატივი სხვა ადამიანებთან ერთად, რომლებიც უცხოეთიდანაც კი ჩამოდიან ამ პრეზენტაციებზე, რომ პირველებმა გაჩვენოთ ხომ ჩვენი არხის მეშვეობით ეს ახალი ავტომობილები. Რამოდენიმე გარბენში მივიღეთ მონაწილეობა, რამოდენიმე პრეზენტაციაში მივიღეთ მონაწილეობა, ვინ ჩვენ არხს უყურებთ ხომ და ჩვენ ვიდეოს გახსოვთ Toyota-ს გარბენები რამოდენიმე იყო თავის პრეზენტაციებით, ასევე Lexus-ის გარბენშიც მივიღეთ მონაწილეობა, უფრო უძე და მთელი კახეთი რო გადავჭერი ჩუაზე, ძალიან მაგარი ვიდეო გამოვიდა და აი ეს არის მორიგი პრეზენტაცია, ორი ახალი Toyota Corolla-სი და Corolla Cross-ის და ხვალ გადავიღეთ მაგ ვიდეოს და ერთად დავათვალიერებთ. ერთ-ერთი ცუდი ამბავი აქვს, რომ ამინდი უარესდება, ხვალ დღეს ძალიან მაგარი ამინდი იყო, უბრალოდ დღეს იყო დაბინავების, შეხვედრის, ერთმანეთის გასნობის კიდევ ერთხელ, მით უმეტეს კი ვახსენე, რომ უცხოეთიდანაც ყავს ჩამოსული სტუმრები და ნუ დღეს არის გაცნობითი საღამო ესეთი. ხვალ ვეცდებით, რომ ყველანაირად დეტალურად, ვეცდები, რომ დეტალურად გადავიღოთ ეს ავტომობილები. Cross-ი არის ერთ-ერთი ყველაზე ახალი ჩანაფიქრი და ზუსტად მაგ ჩანაფიქს გაგვაცნობენ ამ პრეზენტაციის საშუალებით. Ჩვენი ზღადაღჩენია შეუერთდეთ ახლა კოლექტივს, სტუმრებს, ჩვენ სტუმრები ვართ რა თქმა უნდა, გავიხსნათ ერთმანეთი, მანქანების ზედაპირულად დღეს დავათვალიეროთ, მეტი ინფორმაცია მივიღოთ, აგვიხსნიან ამ ყველაფერს, თუ რა არის, როგორი, რა შემოგთავაზა Toyota-მ და ხვალ უკვე დეტალურად ამ ყველაფერს გავივლით თქვენთან ერთად. წავიდეთ. Batumi ingreva upe, ai akedan kheda khalki garbis da makanebi chaizira. Da es talqa da es rubeli memoni aket modis, magram chven mains gadavigot. Mains gadavigot. Amovarda Grigo. და გამოვიკეცე ხა ვინ არ მანქანა ჩავოქრეს პარკინგზე. რა მე არ დაეცეს. ეთი ვარ ჩამოსულები. არა და მანამდე სარო ამოდა ისეთი მაგარი ამინდია ვერ წარმომიდგენია როგორ და გასწინდა ესო. ერთი გრუპელი ნატამალი არის საში. ჩიტები დანავარდო ხედავთ ამინდმა გამოიდარა, მაგრამ სულ ცოტა ხნით, ამიტომ შეზღუდულები ვართ დროში. შეიძლება ძალიან მალე შეიცვალოს სიტუაცია და წვიმა წამოვიდეს. Ну, ყოველ შემთხვევაში პროგნოზი გვეუბნება, რომ ცუდი ამინდია დღეს. ამიტომ ჩვენ ვეცდებით, რომ ყველანაირად მოვასწროთ, კარგი კადრები ავიღოთ და კარგად ვისაუბროთ ამ მანქანაზე. ზოგადად, წინა ცხვირი დიზაინი რაღაც ცოტა შეცვალეს და ძალიან მივესალმები დიზაინის შეცვალს, იმიტომ რომ მე ყოველთვის ვამბობდი, ოდნა ძველი ავტომობილები, აი რამოდენიმე წლის წინანდელი ავტომობილები Toyota-სი რაღაც დიზაინით არ გამოირჩეოდა და ჩემთვის ძალიან მოსაწყენი იყო, აი არაფერს მთქმელი. თუმცა ახალი რა 4-ის გადავიღე და ძალიან მომწონს მაგის დიზაინი, ეგ ვიდეოს შეგიძლიათ ნახოთ, გვაქვს დადებული YouTube-ზე. ეს ავტომობილის Cross-ის რაღაცნაირად დაკუნთული არის, რა 4-ი არის თითქოს დაპატარავებული და რაღაც დიზაინი მოყარული რა 4-იდან და ეგეც ძალიან მომწონს, იმიტომ რა 4-ი თუ მომწონს, ესეც უნდა მოგეწონოს. ზომაში არის RAV4-ის და CHR-ის შუაში. ძალიან რთული აღსაქმელად, აი ეს რომ გადახარშავ, აი რატო გააკეთეს შუა ზომის მოდელიო თქვენი თქვით, მაგრამ მეც მაგის ამოხსნას ვცდილობდი მთელი ღამე და მივხვდი. CHR იმდენად პატარაა ზომებში, შეიძლება ვერ რაღაცაში პრაქტიკულობინა გამომდინარე ვერ გამოიყენოთ. ანუ თუ ყავთ ცოტა ისეთი ოჯახი, შვილები,
ძალიან რთულია CHR-ის გამოყენება, მაგრამ თუ ხართ მარტო თქვენთვის, აი რაღაც სტუდენტი ხართ, მარტის მოწმობა გაქვთ, მუშაობთ, ოჯახი ესე არ ყავთ ამ ხოლმე მეგობრებს ნახულობთ, CHR-ი მარტივად გამოგადგენთ, მარტივი ავტომობილია, ცოტასაც წავს ჰიბრიდი და რა თქმა უნდა, ნუ თქვენ თავზეა მორგებული, მაგრამ ეს უბრალოდ იმიტომ შექმნეს, რომ თუ ყავთ ოჯახი, სადაც დაყავთ ბავშვები, გინდათ პრაქტიკული ავტომობილი იყოს, გინდათ ეკონომიური ავტომობილი იყოს, არ იყოს უზარმაზარი, მოსავალთ იყოს მარტივი, შექმნეს ეს ზომა ავტომობილი. იმიტომ რომ RAV4-ის უყოფილი SUV-ია, რომელიც არის სტანდარტულად დაარსებინა, როგორც წარმოგვიდგენია Jeep-ები, ანუ SUV ზუსტად იგივე ზომა არის, დიდი. ამასთან შედარებით ბევრად დიდი. მოდი ახლა გავუყვეთ ჩვენ ავტომობილს, ეს დაახლოებით რომ წარმოდგენა ქონდეთ თუ სად არის, ანუ რომელ სეგმენტში გადიოდა ეს ავტომობილი, მაგიტო ვისაუბრე. გავაგრძელოთ დისკებით, რა თქმა უნდა, ნუ სტანდარტული დისკები მოყვება, ალუმინის, არ არის ეს კალპაკებზე, საშუალო კომპლექტაცია კიდე ერთხელ ხას გაუსვა. ასევე მომწონს აი ესეთი ფორმის ოდნავ მოუკუთხედო არკები როა, ესეთი ჩარჩოები ჭრილი ამ ავტომობილს. ახლა რა ოთხებზე იმენა ეს რუსივით აქვს გაკეთებულა, ძალიან აგრესიულია და ამავდროულად ძალიან ელეგანტური. ვიზუალურ მხარეს მინდა პრაქტიკულობას მივაბათ, ეხლა გეტყვით რატომ. CHR-ს მინდა შევადარო, ნუ RAV4-ზეა შევთანხმდით, რომ ეს ბევრად პატარაა ვიდრე ჩვეულებრივი RAV4 SUV. და CHR-ს მინდა შევადარო პრაქტიკულობით, იმ თვალსაზრისით, ჩემი ვიდეო CHR-ს თუ გაქვთ ნანახი, იქ ფაქტიურად ASI არის გადაჭრილი, დიზაინზია აქცენტი გაკეთებული და ძალიან რთულია ჩაჯდომა და გადმოსვლა. ამ შემთხვევაში ძალიან მარტივად, აი არაფერს თავს არ ურტყავ. ჭერთან მაქვს ძალიან დიდი ადგილი. და გადმოსვლა ძალიან მარტივად გადმოვდივა. ასევე საბარგულის ზომაც ამ ზომის ავტომობილისთვის არის საკმაოდ ნორმალური ზომის, აი საკმაოდ ნორმალური ზომის არის. შეგვიძლია ნივთები კარგად ადამიანურად პრაქტიკულად დავალაგოთ, ნუ იმაზე აღარ საუბრობ, უკვე მაღაზიიდან ნებისმიერი პარკი და რა პროდუქტებს არ უნდა შეიძინოთ რომ ჩაეტევა, მაგრამ ქალაქგარეთ თუ გავდივართ, აქ საშუალო, აი ავტომობილში ვინც იჯდება, იმათი სამყოფი ტანსაცმელი ნამდვილად დაეტევათ. სათადარიგო საბურავი გვაქვს თქვენით, რა თქმა უნდა, და დანარჩენი უკვე ყველაფერი სტანდარტულად. უკანა მხარეს ესე გამოიყურება, აწერია Corolla ჰიბრიდია, რა თქმა უნდა. ძრავზე და მე დაკიდების სისტემას და ასევე მონაცემებს, სხვა მონაცემებზე მე ვისაუბრებთ. უკანა მხარესაც მინდა გითხრათ, რომ შეიძლება ისეთი დაბგვერილი არ არის, როგორც ცხვირი ჩანს, მაგრამ უკანა მხარეს სრულ დიზაინში ძალიან ლამაზია. Ну ძალიან ლამაზი გულისხმობ, ხვდებით რა კლასის ავტომობილია, ეს ვერ შეიძლება რაღაც ორჯერ ძვირიან და სამჯერ ძვირიან ავტომობილებს, ეს არის საშუალო დონის ავტომობილი, ფასი სეგმენტში გულისხმობ და ზოგადად კატეგორიის სეგმენტშიც ეგრე არის წარდგენილი. ეხლა შეგვიძლია დავბრუნდეთ პრეზენტაციის ადგილას, იმიტომ რომ გარბენი ეწყობა და ხალხი უკვე გველოდება, ჩვენ გამოვიპარეთ, რომ 1-2 კადრი თალკე ზღვის ფონზე გადაგვეღო. დავბრუნდებით იმ კოლონასთან ერთად, გავურით ამ ავტომობილს, გამოყვებიან ინსტრუქტორები და განახებენ და აგვიხსნიან ყველაფერს, ყველანაირ მონაცემს, რა კითხვებიც გვექნება, ყველაფერს პასუხს გაგვცემენ და მეტ ინფორმაციას მივიღებთ დღეს. გარბენში, რა თქმა უნდა, ჩვენც ვიღებთ მონაწილეობას და ამ გარბენის დანიშნულება ის არის, რომ ეს ავტომობილი უკეთესად გავიცნოთ. შეგვიძლია წავიდეთ, დავბრუნდეთ სასტუმროში და უკვე კოლონასთან ერთად და დავიწროთ. დავედით. ხარი აღარ ცდილობთ რომ წამათრიოს, გადავრჩით, აღარ ვიტბორებით და გვიხარია რომ ცოცხლები ვართ. მოკლედ პატარა შესავალი მინდა გავაკეთო, უკვე ვახსენე ამინდი უარესდებოდა და გაუარესდა მართლა, თუმცა ამან ვერ შეუშალა ხელი Toyota-ს პრეზენტაციამ ჩაიარა. აი იდეალურად კარგად ყველაფერი, ერთადერთი რაც დაგვაკლდა ის იყო რომ ამინდი როდესაც გაუარესდა ვერ მოახერხეთ გადაღება. ანუ კარგი ვიდეო ფიზიკურად შეუძლებელი იყო რომ გადაგვეღო ხარში და წვიმაში.
დასავლეთმა არ დაგვინდო, არ დაგვინდო ამიტომ არ დაგვინდო, აი კიდო პანეთ ჩამოვედი თბილისამდე. როგორც ხედავთ, დედაქალაქის მახლობლად ვართ და ვიღებთ ჩვენ ტესტ დრაივს Toyota Corolla-ზე, Cross-ზე. Ну, акве შეგახსენებთ, რომ Toyota Corolla-ს, ჩვეულებრივ Corolla-ს რაღაც апгрейდები გაუკეთეთ და რაღაცეები შეიცვალა, იქაც მონიტორი უსაფრთხოების რაღაცეები დაამატეს, პატარ-პატარა სრულებები გაუკეთეს, მაგრამ Toyota Corolla მაინც Toyota Corolla დარჩა, მაგრამ Cross-ი საერთოდ სხვა მანქანაა. საერთოდ არც გარედან არ გავს Corolla-ს და არც შიგნიდან არ გავს, მე თუ მკითხავთ Corolla-ს. Და ჩემთვის ბევრად საინტერესოა ეს მანქანა, იმიტომ რომ რაღაც სიახლე შემოიტანა Toyota-ს თავის ხასში. ხო, ბევრისთვის ეს კიდე შეიძლება გაუგებარი იყოს, რატო უკვე დასაწყისში ახსენე, რომ RAV4-ზე პატარა არის და CHR-ზე დიდი, ანუ რაღაცა შუაში არის და კიდე CHR-ზე პატარა ვერსიებიც არის, რაღაცა кроსოვერივით სტილში მანქანები, ეს არის Yaris-ი რა თქმა უნდა და ნუ ეს ესე ხდება. კონკურენცია იმდენად ძლიერია და მაღალია, რომ ყველა რაღაც ავტო წარმოებლები ცდილობენ, რომ ყველა ზომის მანქანა ყავდეთ. აი ყველა ზომი, ოღონ ჩვენ ინატრე, ის ზომ ავტომობილი იქნება 10 სანტიმეტრით განიერი გინდა თუ 5 სანტიმეტრით მოკლე გინდა, უკვე ყველანაირი ავტომობილი ყველას ყავს და Toyota-ს აკლდა Corolla Cross-ი და ნუ ესეც გაჩიტეს და შემოაგდეს ბაზარზე. Corolla უკვე ადამიანს რო ესმის უკვე ხვდება რომ რაღაცაშია საქმე, ანუ ახალია, ნაცნობი არის და რაღაც უცხო ხილი არ არის. Ну и Cross-იც რო მიამატო და გამოგდეს უკვე ეს მანქანა. იგივე Mustang-ი რო გადავიღეთ, მაკი, ეგეც ელექტროავტომობილია, შეეძლოთ მარტივად შეეძლოთ რო სხვა სახელი დაერქვიათ მანქანისთვის, მაგრამ Mustang-ია, Mustang-ი მაკი და ძალიან ბევრი რაღაც იქ შეიძლება Eclipse-ი იყოს, იგივე Yaris-ის პატარა Mojito სტილის кроსოვერივით რო ავტომობილი გამოუშვეთ, ჯერ არ გაგვიტესტავს და წესიერად ვერ უწოდებ ჩემთვის რა არის ეგ მანქანა, მაგრამ იძველი Yaris-ი პატარა რო იყო ერთი ციცხნა, თქვათ ეგეთიც აღარა, ცოტა შესრულია. Ну, ბევრი იყენებს მაგას. რაც შეეხება სხვა ავტომწარმოებლებს, იმათაც ყავთ რაღაცა კლასება დაყოფილი ეს მანქანები და ეს კლასები ზუსტად იმის მანიშნებელია, რომ ზომებს განაპირობებს. სხვადასხვა ზომის ბევრი ავტომობილი გამოუშვეს. მოდი 200 სიტყვით უკვე სიარულზე მინდა გესაუბროთ. Ну, ასფალტზე, ჩვეულებრივ ასფალტზე ვიარეთ, კარგია. რბილია სხვათაშორის, არ ბრაგუნებს, რაც საკმაოდ უცნაურია, იმიტომ რომ ესეთი მანქანები რაც ველოდები ხოლმე, რომ აი უნდა იჯანჯღაროს ეს კვიციივით ხტუნავს და ამას სხვათაშორის ეგეთი სიარული არა აქვს და ერთი დიდი პლუსი უკვე ვიპოვე. მეორე, საჭენ უხევს ძალიან დიდზე. ანუ მაგას გულისხმობ, რომ ნუ ბორბლები ძალიან დიდზე უხევს და ქალაქში პარკინგისთვის ეგ არის ძალიან კომფორტული. ასევე ქალაქგარეთ, როგორც ჩვენ ვიქცევით, ახლა გამოვედით და თლათ ბოლომდე სარკესავით გაკრიალებულ გზაზე რო არ დავდივართ, აკაც მაინტერესებდა როგორია ეს მანქანა და მინდა გითხრათ, რომ ძალიან კომფორტულად გუზარობ. მართლა კომფორტულად გუზარობ და ის შეგრძნება თუნდაც რომ კლირენსი არ ქონდეს, მაგალითად სხვა უზარმაზარი SUV-ის ნაირი, ან თუნდაც RAV4-ის ნაირი, ან რაღაცა 300-ის ნაირი, მაინც უფრო წყნარაძი ხარ და უფრო კომფორტულად გუზარობ, რაღაც ის შეგრძნება გაქვს, რომ მაღლაზი ხარ და რაღაცას არ უნდა წაართყავს ხვირი და არ უნდა დატოვო მთელი ქვედა ნაწილი ავტომობილის პოლს გუმის ხო. Ну, ეს седანი და купе იყო რაღაცა ძველი თაობის გადმონაშთი, ანუ სპორტული მანქანა თუ იყო, უნდა ყოფილიყო ორკარიანი და საოჯახო თუ გინდოდა, უნდა ყოფილიყო ოთხკარიანი და უგზოობისთვის თუ გინდოდა, უნდა ყოფილიყო დიდი SUV, რომელსაც ჩვენ ჯიპს ვეძახით. აი, ეს სამი ავტომობილი იყო თითქმის რაზეც აქცენტს აკეთებდნენ ხოლმე ყოველთვის, მაგრამ 21 საუკუნეში ეხლა არის ყველანაირი, აი ზომის, წონის, ფორმის, ფურგონი, დაბალი, მაღალი და ასე შემდეგ. ხოლო ამ Cross-ს ზუსტად ეგ დანიშნულება აქვს, რომ ძალიან მოწონს ეს кроსოვერები, მოთხოვნაა დიდი ბაზარზე და ზომების მიხედვით გთავაზობ. მე ძალიან მოწონს. CHR-თან შედარებით ამ მანქანას ბევრად დიდი სივრცე აქვს. სამწუხაროდ კიდევ ერთხელ უნდა დავაფიქსირო ის, რომ დაბალი კომპლექტაციის ავტომობილი შეგხვდა, შეგხვდაში იმას გულისხმობ, რომ სატესტო მანქანები ნუ დაბალი კომპლექტაციისაა, ჩემთვის ამოუცნობია რატო უნდა იყოს დაბალი კომპლექტაციის, მაგრამ მოცემულობა ეგრეა. დაბალი კომპლექტაციის როა ბევრი რაღაც არ აქვს ამ მანქანას, ბევრი რაღაც მაგალითად სავარძლები ნაჭრის გვაქვს და ვერ განახეთ თუ როგორი შეიძლება იყოს ტყავის და როგორი ლამაზი შეიძლება იყოს, მაქსიმუმ დაგუგლოთ და სურათები ნახოთ. ფორმა კარგი აქვს, ხათაშორის CHR-ს იმდენი უტრიალეთ, CHR-ის ნაირი სკამები დევს ახაც და ვიზუალურად ძალიან მოწონს. კომფორტულია ჩემთვის, ანუ ყოველ შემთხვევაში მე ვერ გები ამ მანქანას და საჭესთანაც ძალიან კარგად ვზივარ. ძალიან კარგად მოვერგე ამ ავტომობილის საჭეს. რაც შეეხება საჭეს
ეს აკას განსხვავებული ბევრი რაღაცაებით არ გამოირჩევა, ესეთი საჭეები გვხვდება სხვა ტოიოტებშიც, ნორმალურია, მისაღებია, კარგი ტყავი აქვს გადაკრული, ტყავი შემსოლი რა თქმა უნდა, ნამდვილ ტყავს არავინ აღარ იყენებს ფაქტიურად ავტომობილებში, შეიძლება ერთ-ორი მოდელი დარჩა და ერთ-ორი ბრენდი, რომელიც იყენებს. ნორმალური საჭეა, კომფორტულია, კარგი სატარებელია და ღილაკები, თანამედროვე ღილაკები, რაც ჩვენ გვჭირდება, ყველაფერი არის განთავსებული საჭეზე. მაჩვენებლების დაფა არის ერთ-ერთი საინტერესო ამანქანაში, იმიტომ რომ ციფრულია, ასევე რეჟიმებს როდესაც ვხვით, სამი რეჟიმი გვაქვს. ეხა არის ნორმალი, ანუ როდესაც ავტომობილში ხდებით და ქოკავთ, არის ეს რეჟიმი. მე შეგვიძლია ავირჩიოთ სპორტული რეჟიმი, power დაეწერა განწითლდა, ეს წითელი ფერი, რა თქმა უნდა, სპორტულობას უსვამს ხალხს და ყველა ავტომობილში თვითონ ეგრეა და ბოლო რეჟიმი არის უკვე ECO. ECO რეჟიმი არის უფრო ნელია, რა თქმა უნდა, ავტომობილი ვიღაცაებისთვის მიუღებელია, ეგ იმიტომ რომ აი არა აქვს მაგის ნერვები რომ პატარა ეკონომია გააკეთონ და ნუ დადიან ჩვეულებრივად ნორმალ დაქოქეს წავიდნენ, ანუ არც სპორტს არ ერჩევენ და არც ECO-ს მაგალითად. Ну, რა თქმა უნდა, თუ მაინც და მაინც ეკონომიურობა თქვენი ამომავალი წერტილი, ყველა დაქოქვაზე ავტომობილს მოგიწევთ რეჟიმის არჩევა და აერჩევთ ECO-ს და უფრო ნაკლებს დაგიწევთ. Ну, ამ წვაზე იმდენი ვილაპარაკე ღირს თუ არა საერთოდ ECO-ს ჩართვა, ეხლავე გეტყვით, რომ ეს ავტომობილი წავს 4-დან 4.5-მდე. Ну, თუ რაღაცა ხა სასწაულად ძალიან უხეშათი არის და თუ ბოლომდე გაზის პედალი გაქვს გათხრილი, რა თქმა უნდა, 5 ლიტრზე წავა და ჩემი აზრით ძალიან კარგი წვა. ძალიან კარგი წვა ესეთი ავტომობილისთვის და ძალიან ეკონომიურია. ეს კონკრეტულად არის წინაწამყვანი, რა თქმა უნდა, 4-ი წამყვანებიც არის და ახაც აზრი 2-ად იყოფა, უკვე მეც 2-ად გამეყო ეგ აზრი, იმიტომ რომ თუ მაინც და მაინც არ დადიხარ ახლა ისეთ გზებზე, რომ აი უკანა წამყვანი საბურავები გჭირდება, რომ წინას დაეხმაროს, ანუ 4-ვე წამყვანს გულისხმობ, ეკონომიურობის მიზნით მაინც ყოველთვის წინა წამყვანი ცოტათი უფრო ეკონომიური გამოდის ხოლმე და ნაკლები პრობლემა შეიძლება ქონდეს წინა წამყვანს. მაგრამ ამ ავტომობილის შემთხვევაში ყველაფერი სხვანაირად არის და წარმოდგენა შეგესწრებათ. კარგისკენ შეგესწრებათ წარმოდგენა. 4-ვე წამყვანი ავტომობილი არის ცოტა სხვანაირი 4-ვე წამყვანი ავტომობილებისგან განსხვავებით, იმიტომ რომ აქ არის ის კომპონენტები, ის ნაწილები ამოღებული, გამარტივებულია. კარდანიც კი არ გვაქვს ამ ანქანაში, როდესაც 4-ვე წამყვანს ყიდულობთ. დამოუკიდებლად იქით უკანა საბურავებთან არის ელექტროძრავა, რომელიც უზრუნველყოფს უკანა საბურავების ტრიალს, ბრუნვას და გაწევას. და ეგ ყველაფერი იმისთვის არის, რომ გამარტივებულია კომპიუტერი თვითონ წვეთს, როგორ უნდა იაროს ავტომობილმა, ის წვეთადი ნაწილებიც შემცირებულია, რა თქმა უნდა, წონა შემცირებულია. ერთი სიტყვით, კარგია, სხვა სისტემა აქვს, ეგეთი სისტემი დაახლოებით აირვაც ეგრე მუშაობდა, ეს კომპიუტერი თვითონ უზრუნველყოფს რა როგორ ქნას და ნუ მანქანა თვითონ იცის, არაფერი სანერვიულო თქვენ არ გაქვთ. აქ ყველაფერი გამარტივებულია, რა ძალიან კარგია და მე ვფიქრობ, რომ სამომავლოდაც ალბათ ესეთი კლასის მანქანას უკვე ეგრე გააკეთებენ და დახვეწავენ მაგ ტექნოლოგიას. თუმცა უკვე დახვეწილი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ მუშაობს და გაამართლა. გადავიდეთ უკვე ინტერიერის დიზაინზეც. მაჩვენებლების დაფა მოგვეწონა, მომეწონა, იმიტომ რომ სრულიად ციფრულია და ლამაზი ფერებია, რასაც ვერ ვიტყოდი მაგალითად აი ამ მონიტორზე, მულტიმედიაზე. დატოვებულია ძველი Toyota-ს ფერები, ვისაც მოგწონთ აზრი არ შეგეცვლათ, იგივეა და თქვენთვის მისაღები იქნება. ვისაც ის ერა მოგწონთ, მაგალითად მე, ну, чемთვის ახლა ნორმალურია, ანუ ამაზე ვერ გავგიჟდები, ახლა რო არ მოგატყუოთ. რა შეეხება ზომას, ეს ზომა სხვათაშორის მისაღებია ჩემთვის, საკმაოდ დიდი ზომის მონიტორია, მაგრამ მაღალ კომპლექტაციებს უფრო დიდი მონიტორი აქვს და სხვათაშორის იგივენაირი, რაც Toyota Corolla-ს აქვს, არ აქვს ჩვეულებრივს და ჩვენ გადავიღეთ, გვინდათ რომ განახოთ თუ როგორია ეს უფრო დიდი ზომის მონიტორი და მაგასაც აქ ნახავთ ახლა ამ კადრებში. ტორპედოსაც შეეხება, ტორპედოზე შეგვიძლია გადავიდეთ, კარგი დიზაინი აქვს, მომეწონა, კი ბატონო, ნორმალურია, ამ მანქანას უხდება, ამ ფორმებს უხდება. პლასტმასი, ქვევით შედარებით რბილი. გვერდები რბილი, ქვევით რბილი, ყველაფერი მისაღებია. Ну, ნაჭერი აქ ნაჭერმა მოუწია, მაგრამ ვის ტყავის სალონი შეიძლება თიქას, უკვე ტყავის სალონი იქნება. ორი ჰელის ჩასადები. აი ესე გამოიყურებ გასაღები, დღეს არ დავდებს გასაღები. აქ სამი ღილაკი, ერთ-ერთი ღილაკი არის რეჟიმები უკვე განახეთ როგორი ცხობა, ამ ღილაკს უბრალოდ მარტივად დავაჭერ და ისობა რეჟიმები. მოცურების საწინააღმდეგო შეგვიძლია გავთიშოთ სადმე თუ დაგჭირდა და იმ მოდი არის სრულიად ელექტრო, რაღაც კონკრეტულ ადგილას თუ გინდათ რომ სრულიად ელექტრო ძრავით გაიაროთ, დააჭერთ იმ მოდს და
შიდაც ის ძრავა არ ჩაერთვება. სხვათა შორის ამ გზაზე ახლა სადაც მოვდივარ, საბადურის დღისკენ, სიონის გზას გულისხმობ. რეაბილიტაცია მიმდინარეობს, როგორც ხედავ, იქ რაღაც სამუშაოები იყო გადაწყვეტილი, გადმოწყვეტილი და აკეთებენ ამ გზას, ავარაუდოთ, რომ კარგად გააკეთონ ერთხელ და სამუდამოდ. გამიხარდა რომ ესია, გამიხარდა ცოტა და ცოტა მოგრუნტულია გზა, ცოტა იქვები ყრია, ცოტა ამოთხრილი, ცოტა ამოჩიჩნული და კარგად იტესტება ეს მანქანა და უფრო ბევრს ვსწავლობ ამ მანქანაზე, თუ როგორ დადის, როგორ იქცევა, რამდენად კომფორტულია და არაკომფორტულია. ჯერჯერობით თავი კარგად უჭირავს და მართლა კარგია. Because Arvici, I mero, ce mulțumebeli viqo, ai ekha kho daatses ro qela akhal tanametrove mankanas unda kondes usaptkhovebis ragas konkretuli funktsiebi rejimebi, romulis garashes agar shegizlia mankanis gamosheba, ai mevikhnebodi es didi მეჭეულ ეს ფურცელი და ეს აი ეს აღნიშნავდი ხოლმე იმებს, რაც უნდა ქონდეს მანქანას და აი ეს არ უნდა ქონდეს. აი ამას სადაც დავინახავდი ეს დიდ X დავსავდი და ავგზავნავდი. ასევე ამ ძრავს რო უყურებ, ნუ აი ერთი ხუფი რა გახდა, აი უბრალოდ რა გახდა ერთი პლასმასის ნაგლეჯი რო დაეფაროს და ზევიდან Toyota ეწეროს. ანუ გავიგეთ ის რო Toyota არ ფუჭდება და კაპოც ხოლმე ხოლმე იმ შემთხვევაში ხვდით თუ რაღაც სითხი არის შესასვლელი, ან წყალი გვინდა ჩავასხათ საწმენდის წინა საქარემინის საწმენდის წყალი გვინდა ჩავასხათ, ან რაღაცა ზეთი გვინდა შევცვალოთ, ან რაღაცა სითხე გამოვცვალოთ, მაგრამ აი მაინც ხო, ნუ მაინც ხო, ხო გიწევს ოდესღაც ახთან, ნუ რაღაცა პლასმასის ნაგლეჯი მაინც დაადე პატარა, ესე შიგნიდან არ ჩანდეს ყველაფერი, აი რო უყურებ ხვდები რომ ნუ რაღაცა დაბალი კლასის ავტომობილია. კი, ფასიდან გამომდინარე, ესეა ეხლა ძვირიან Toyota-ს არა აქვს ესე ხუფი, რა თქმა უნდა, აქვს და გადაღებული გვაქვს ეგ მანქანები, რომლებსაც აქვს ხუფი და რომელზეც იზრუნეს, რომ ძრავის განყოფილებას ლამაზი იყოს, მაგრამ ნუ აქაც შეიძლებოდა, რომ ეხლა ესე აი არ ვამართლებ ამას. 4 ცილინდრიანი ძრავა, 2-დან 0 წინა წამყვანი. Ну ეს ძრავი, რა თქმა უნდა, აქ ეჭვის არ მეპარება, რომ ერთ-ერთი გამძლე იქნება. ეს ძრავი გამოიმუშავეს 197 ცხენის ძალას, რაც სავსებით საკმარისია. აქ სწორგზაზე ჩავალ და მე სპორტ რეჟიმში პატარაზე ავჩქარდებით, რომ ნახოთ, როგორ გამოიყენებს ამ სიმძლავრეს. წვაით უკვე გითხარით, რომ 4-დან 5 ლიტრამდე წვავს, რაც ჩემთვის ძალიან მისაღებია, ანუ მართლა კარგი წვავა არის. კლირენსიც კიდევ ერთხელ შევხედოთ ამ ავტომობილს, არ არის დაბალი, ვერ ვიტყოდი რომ დაბალია და ესეც პიკნიკები თუ გიყვართ და ესე მოგზაურობა სხვადასხვა ადგილებში ან ქალაქიდან გასვლა, რა თქმა უნდა, ამ მანქანი ძალიან კომფორტულა თუ არა და ეგეც ძალიან დიდი პლუსია ამისთვის. ეხლა წავიდეთ ისე სპორტზე, ავჩქარდეთ, ნახოთ როგორ დადის. სიარულში გულისხმობ, აჩქარება როგორ აქვს და სპორტ რეჟიმი რამე სვლის თუ არა. ბევრ მანქანაში არაფერი არ იცვლება ხოლმე და აქ მაინტერესებს როგორ რეჟიმში დაიწყებს ავტომობილი მუშაობას. წავიდეთ. სიარულით მიდის. მართლა მიდის, მართლა შეიცვალა რეჟიმი, ანუ მართლა კარგად მიდის, მაგრამ გეგონება სიჩქარე უნდა შეიცვალოს და არ იცვლება სიჩქარე. მიყრიალებს, აი.
Seo morcha me goni. Tu vindes ro, magrado. Da, mi prinaus. Argonia vimemes ileti gaimeuros da 200 tiaros Corolla Crosset, magran tu moindomert tsavad. Sport regimshi avtomobili mixtara sportul regimshi iqo da martsa svanare daitsqo mushaoba. Rats dasafasebeli, ratkma unda zevidan 100 tsxeni ar daemata da vikhlopis droselebi ar gaxsna da khma ar shesula, magran დასაფასებელია ის, რომ აი თუ ტრასაზე მიდიხარ და გჭირდება ეს სპორტული ვერსია, აი თუ ბევრი მანქანის გადასწრება გიწევს, მაგისთვის გეხმარება. Ну მეც დანარჩენ სხვას არაფერს არაკეთებს ეს. Ეხლა დროა შევეშოთ უკვე ყველაფერს, კარგი ადგილი ვიპოვოთ, გავაჩეროთ და დასკვნით ეტაპზე გადავიდეთ. Აი რას ფიქრობ ამ მანქანასთან დაკავშირებით მე და ვინ შეიძლება ამ მანქანას. Ara zogjer kaya sitsnarshi gamosva. Kada uidet ukve dasqnit etapze, ras fikrov me? Me shemizdia momovali gitsina sametqvelot da vitsina sametqvelot da getqitro ais mankanebs zalyan bevro shemova sakartveloshi. Imitoro khals uqars praktikuli mankanebi da arts tu ise zviriani mankanebi. Ratkma unda tsentris da suakhalifasi sva ari da mere zogzogertebi da elodebia 30 amtroven es mankanas chamoiqvanin da titkvis tsentris pasebshi gaqinia rogor tsxdeba da nu zalyan bevro mankana shemoiqroba. Darzmnebuliva rogor CHR-ma moitana popularoba da popular mankana gaxta da aseve RAV4 ai RAV4 ძალიან ბევრი ხდება, ისეთივე გახდება ეს მანქანაც. დიზაინი ხელს უწყობს მაგაში, პრაქტიკულობა ხელს უწყობს მაგაში, წვა ხელს უწყობს მაგაში და ნუ სხვა დანარჩენი უკვე ან მოგწონთ, ან არ მოგწონთ. და მაინც რატოა უნიკალური ეს მანქანა? საერთოდ რატო დაიმსახურა ჩემი შექება? მოდი აქედან დავიწყოთ. შექება იმიტომ დაიმსახურა, რომ მანქანა რომელიც არის კროსოვერი, რომელიც აი ესეთ გზებზე დადის და მე მგონი დაინახეთ ნორმალურად გადმოიარა და არაფერი არ გაძურა და ბამპერი თავის ადგილას არის, მით უმეტეს მაქსიმუმ 5 ლიტრს, ანუ დღესაც ხო ვიარ სხვადასხვა ადგილებში, ქალაქშიც ვიარ, ტრასაზე ყველგან ვიარ, აი 5 ლიტრამდე ადის. მით უმეტეს ახალია, შეიძლება შესაბამის ფასად შეიძლება დაახლოებით $25,000 უნდა კომპლექტაციებს გააჩნია და ასე შემდეგ. ხო, ნუ ეხლა $25,000 ვერ ვიტყოდ, რომ კაპიკებია, მაგრამ ნუ სულ ახალ მანქანას ყიდულობ $25,000. და ამ $25,000 ყიდულობ Toyota-ს, ანუ ერთი დიდი პლუსი ის არის, რომ ყველამ ვიცით პრაქტიკულობიდან გამომდინარე ესეთ ისტორია, რომ Toyota არის ძალიან გამძლე. ანუ ამ $25,000 თუ შენ სიტყვაზე გაქვს რაღაც სხვა ავტომობილის საშუალება, რომ შეიძლება ისევ ახალს გულისხმობ, რა თქმა უნდა, აქ ეკონომია უნდა გაგიკეთოს Toyota იმაში, რომ არ უნდა ფუჭდებოდეს სანამ შენ ყავს, ცოტა საწვავს უნდა მოიხმარდეს და ზუსტად მაგაშია ეს ეკონომიურობა და რა თქმა უნდა ბევრისთვის კომფორტი. აი ზოგი უკვე ისია გადასული, რომ კომფორტი არის მაგათთვის, რომ ავტომობილი არ ფუჭდება. დღეისათვის სულ ეს იყო, მე ვერაფერს ვერ დავამატებდი, დანარჩენი უკვე თქვენზეა. დალაიქეთ, დააკომენტარეთ, თუ მანქანები გყავთ რაიმე განსხვავებული და საინტერესო შემოგთავაზეთ, გამოაგზავნოთ, ჩვენ ვიწერთ, ბევრმა მოგწერა Facebook-ზე ეს მანქანების შენახული ბავს, ახლიდან შეგახსენებთ ხოლმე. Რამე სპორტული მანქანა თუ გყავთ, ან განსხვავებული, ან რამ ახალი მანქანა თუ გყავთ, შემოგთავაზეთ, ყველაფერს ჩავინიშნავ და შეძლებს დაგვარად გადავიღებთ. დღეისათვის სულ ეს იყო, მომავალ შეხვედრამდე. კარგად. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი სარეშული და ხედავთ ქარს. აი, რას იმას. кай ехай.